უნდა ვთქვათ ჯერ. We listen. ინგლისურად? ხო, and we don't, არა, მერე ქართულად. მიდი. We listen and we don't judge. დაიწყებ თუ დავიწყო? შენ დაიწყე. კაი. საჭმელს როცა ვაკეთებ, აბსოლუტურად ყველაფერს უკეთებ ხაღს. ოღონდ ისე რომ ვერ ხვდები. მე ვიცოდი ის. აბა ეხა საჭმელი ხახვის გარეშე როგორ კეთდება? რა ვიცი, ზოგჯერ ხომ მეუბნები, მეკითხეთ ხოლმე, აქ ხახვი მეგონები არა და ამ დროს აქვს. აი ეგ ვიცოდი. ეხა რა უნდა ვთქვა? კაი. We listen and we don't judge. ეხა შენი ჯერია. როცა ვკამათობთ ხოლმე ჩემ თავს ვეუბნები. ჩემ თავს ვეუბნები, რომ აი ესე ვაზნაირ ვითვლი ხოლმე რა 10-მდე რა 1 2 3 4 5 6 და 10-ზე რო ავდივარ ხოლმე აი ესე მე ხმათ ამავეს ვთქვამ ხოლმე რომ აი ელაპარაკები ვიღაცა მოსყიდულს, რომელიც ნერვების აშაშლელადაა შეთამასული და ეგ სტრატეგია გაქვს ეგეთი. ხო და მაგით ეგ კაია რა. მაგით ვიმშვიდებ თავს რა. კაია. კაი. ეგ არ არის ცუდი. მიდი, we listen and we don't judge. ზოგჯერ გატყუებთ ხოლმე, რომ სახლში არა ვარ და სტუმრის ოთახში ვიკეტები და თქვენ გგონიათ რომ სადმე ვარ და ვიმალები ამ დროს რომ არ მთხოვოთ მაჭამე და რაღაც რო არ დამიძახოთ ხოლმე. ეგეც იცოდი? რომ დავმალულ ვარ სახლში და მithქვამს რომ გავდივარ ვითომ რაღაც კოსმეტოლოგთან და რაღაც ამ დროს სტუმრის ოთახში ვარ ჩაკეტილი. მოდი შენ ჩემ მოგვიერთდი. უნდა იყოს? არ ვარ ჯაჯმენტებს. ხშირად რომ მირეკავს სპეციალურად ტელეფონს არ ვიღებ ხოლმე. კაი, როგორ გირეკავ ხშირად? რა ნაკლი ხარ? დღეს მაგიტო არ იღებდი? კი. ნაკლი ხარ, რატო? იმიტომ რომ რო გირეკავ და ის სულ რო ტელეფონზე ხმა გაქვს გათიშული რომ მინდა მიხვდე როგორია ადამიანი რო გირეკავს და ტელეფონს რო აიღებ და ეგ სპეციალურად ვაკეთებ ხოლმე. და ძალიან ხშირად გავაკეთებ. We listen and you don't judge. judge. We don't judge. კაი. ზოგჯერ როცა ვამბობ ხოლმე რომ არ ვჭამ, ან რაღაც მაკდონალდსს გიტრაკებთ. ჩუმად ვყიდულობ და მანქანაში ვჭამ, სანამ სახლში მავალ ხოლმე. ან ძალიან სიმართლეც უნდა ვთქვა? ხო, აბა, მთელი ამბავი სიმართლეა, აბა თუ მოგატყუე, რა აზრი აქვს, აბა თუ მოგატყუე. აი ამ ბოლო შეგიძლია ამოჭრა. ამას ამოვჭრი..